2019 წლის 19 აპრილს საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მრჩეველთა საბჭომ კულმინაციური ნაბიჯი გადადგა და გამოაცხადა უნდობლობა. მაშინვე 2019 წლის 30 აპრილს მიმართეს საქალაქო სასამართლოს. გუშინ 2021 წლის 25 მაისს დაიწყო სასამართლო პროცესი. თავისი ემოციებით იყო სავსე, მით უმეტეს, როცა 725 დღე თენდება და შენ სტრატეგიას ამზადებ, როგორ შეიძლება მოსამართლეს დაანახო შენი სულისკვეთება და დაანახო ის საჭიროება, რომლის წინაშეც იდექი, როდესაც დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი იყავი, როდესაც უარსაც ხადებდი პოლიტიკური დაკვეთების შესრულებაზე. ყველაზე რთული იყო, როდესაც გადავწყვიტე მიმეღო მონაწილეობა საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორის არჩევნებში. მე ზუსტად ვიცოდი, რამდენი პოლიტიკური ხელშეშლა, რამდენი ხელოვნური კოცონი, რამდენი გარედან მართული პროცესი შეიძლებოდა დამხედროდა წინ. დღეს უნდა გაგრძელდეს პროცესი სასამართლოში, რადგანაც ეს საკითხი ეხება ყველას, ვისაც უნდა კორუფციისგან დაცლილი სახელმწიფო. ეს საკითხი ეხება ყველას, ვისაც უნდა უკეთესი სერვისები, ჯანდაცვის, საპენსიო მომსახურების, უკეთესი განათლების სისტემა, რომელსაც სურს, რომ მისი ჯანმრთელობა იყოს ყველაზე კარგი ხარისხით დაცული, მან შეძლოს უკეთესი განათლების მიღება, სამართლიანი სასამართლოს უფლებით ისარგებლოს, იყოს დაცული მისი საცხოვრებელი გარემო, არ იყოს ტყვია ჰაერში ან საკვებში. ეს საკითხი ეხება ყველა ადამიანს, რომელიც დღეს შრომის უფლებით სარგებლობს ან ვერ სარგებლობს. 106 წელი გავიდა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან, მაგრამ ბრძოლა უფლებებისთვის თანდათან უფრო და უფრო რთული ხდება. ადამიანი, რომელსაც პანდემიიდან გამომდინარე ცვლილებების ფონზე უწევს კიდევ უფრო რთულად გამკლავება საკუთარ პრობლემებთან, ცხადია, ვერ ვეტყვით ბოლომდე, თუმდაც რატომ უნდა წამოყვეს ბრძოლა საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის. მას არ უნახავს, არ დაგვირწმუნებია ჯერ, რომ თუ საზოგადოებრივი მაუწყებელი იქნებოდა მოწოდების სიმაღლეზე, მისი ოჯახისთვის, თუმდაც პანდემიასთან გამკლავება იქნებოდა ბევრად კომფორტული. როდესაც მე ავიტანე ეს დოკუმენტები, ისევ დავბრუნდები, ეს იყო ჩემი ტვირთი, მაგრამ როდესაც მე დავბრუნდი ეს დოკუმენტები, ისევ მე ჩამოვიტანე და ესეც სიმბოლური იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ეს აღარ იყო ჩემი ტვირთი. მე არ ვიცი წინ რამდენი ასტრონომიული საათი არის საჭირო საბოლოო გადაწყვეტილებამდე, თუმცა მე პირადად მაქვს საკმარისი мотиваცია, საკმარისი სურვილი და საკმარისი გეგმები იმისთვის, რომ უფრო მეტი მხარდამჭერი შეიძინოს პროცესმა, რომელიც ადამიანებს საბოლოოდ უნდა დაეხმარონ უკეთეს ცხოვრებაში.